გამარჯობა, ჩვენს ოჯახში წიგნების დრო დადგა. Დღეს ხავს ორი ძალიან საინტერესო და არაჩვეულებრივი სტუმარი. Მადლობთ ქალბატონო მობრძანებისთვის. Მინდა წარმოადგინო ქალბატონო თაკო სამხარაძე, იგი გახლავთ საბავშვო წიგნების, პალიტრელი საბავშვო წიგნების გამომცემელი, თავარი ერთ-ერთი თავარი გამომცემელი. Ქალბატონო ნინო თოთაძე, პროფესორი, პედიატრი, მადლობთ მობრძანებისთვის. Დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, იყო ასეთი ძალიან ცნობილი და პოპულარული ქალბატონი მარია მონტესერი, მონტესორი, რომელიც 50 საუკუნის 50-იან წლებში გარდაიცვალა, მაგრამ დაგვიტოვა დიდი სიმდიდრე, ეს არის პედაგოგიკა, თუ როგორ გავზარდოთ, აღზარდოთ ჩვენი შვილები. Პალიტრელი რაშუაში ხლა ამასთან დაკავშირებით. Პალიტრელმა გამოსცა წიგნები, რომელიც ეფუძნება ქალბატონ მარია მონტესორის მეთოდს. Ამაზე გვინდა ვისაუბროთ და ასევე ქალბატონ ნინოს ვისაუბრებთ, რას ნიშნავს ეს მეთოდი და რა მნიშვნელობა აქვს ამ მეთოდს ჩვენი შვილებისთვის. გისმენთ ქალბატონ დაკავშირებით. Მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ჩვენმა გამომცემლობამ სწორად აღნიშნეთ, ჩვენი პატარა მკითხველებისთვის გვაქცია ხლა ეს არის მარია მონტესორის მეთოდზე დაფუძნებული 7 წიგნი 4-0-დან 12 თვემდე 3-3 წლის სამი პლუს ასაკობრივი კატეგორიისთვის. Ძალიან მოკლედ ვიტყვი ამ ქალბატონის შესახებ. Ეს არის მთავარი დევიზი იყო მისი, რომ მომეცი შესაძლებლობა რომ ვაკეთო ჩემით, მომეცი არჩევანის თავისუფლება, მომეცი შესაძლებლობა რომ ვისწავლო ჩემით და თამაშ-თამაშით. 0-დან 12 წლამდე ასაკობრივი, ბოდიში ვიხდი 0-დან 12 თვემდე ასაკობრივი წიგნები. ეს არის მკვეთრი, წითელი, შავი და თეთრი ფერისგან შემდგარი წიგნები. ეს ჩვილებს უვითარებს მხედველობის უნარს და ეხმარება სენსორული და მოტორული უნარჩვევების განვითარებაში. Pirvali tematikis mihedvit ari daqopili, es aris transporti, ფერები, ფორმები და დიდია თუ პატარა. Რაც შეეხება სამ დიდია თუ პატარა, მაგალითად ესე გამოიყურება ჩიპი და სპილო შედარება. Რაც შეეხება წიგნებს 3 პლუს ასაკობრივი კატეგორიისთვის, აქ უკვე არის პირველი თემატიკის სიტყვები, აქ შეხვდებით ტექსტსაც და მცირე სახალისო დავალებებსაც. ესეც ლოგიკური აზროვნების განვითარებისთვის არის პირველ რიგში ბავშვისთვის კარგი და მოტორული და სენსორული უნარჩვევების. Კარგად, რითი განსხვავდება ეს წიგნები, რომელიც აი ამ არაჩვეულებრივი პედაგოგის მეთოდით არის გამოწერილი და ასე ვთქვათ შექმნილი, სხვა საბავშვო წიგნებისგან რა განსხვავდება? Მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში მინდა აღნიშნო განმსხვავებელი ნიშანთვისება. ხშირად მოდის ჩვენთან კითხვები, რამდენად უსაფრთხოა ბავშვისთვის პირში ჩადება წიგნის, იმიტომ რომ ეს ისეთი ასაკობრივი კატეგორია, როდესაც ბავშვობს ყველაფერი, ბავშვები ყველაფერს უდებენ. ყველა ვიცით. Სწორედ ამიტომ აი ეს ნიშანი, ევროკავშირის უსაფრთხოების ნიშანი, ნიშანი განასხვავებს ამ წიგნებს სხვა წიგნებისგან, რომ ბავშვისთვის მისი პირში ჩადება არის აბსოლუტურად უსაფრთხო, არის მყარი გვერდებისგან შანგარი, შესაბამისად ბავშვი მარტივად ვერ დახევს, ვერ დააზიანებს და შესაძლებლობა ექნება, რომ მხოლოდ დამოუკიდებლად ბავშვმა დაათვალიეროს, შეისწავლოს, აღიქვას, გაეცნოს წიგნებს. Და ადვილი დასახელიც არ არის. Და თავში თუ ჩაარტყამს ერთი ბავშვი მეორეს, ჩატია და ეს შობელმა უნდა მიუთითოს, რომ თავში არ ჩაარტყა. შობელმა და ერთმა ჩაარტყა მეორეს. Კარგი, ნახევრად ხუმრობთ. ქალბატონო, მოიტ ვისაუბროთ ამ მეთოდზე. Ჩვენ დიდი დროით არ გამოვირჩევით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნელ-ნელა პოპულარული ხდება მარია მონტესორის მეთოდი. Რა მეთოდია ეს და რატო გვჭირდება ჩვენ, ან რატო შეიძლება დაგვჭირდეს ეს მეთოდი ბავშვების აღზრდისთვის? მოგესალმებით და კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევის. ისალათ პირველი მე ვიტყოდი, რომ აღნიშნავდი, რომ მარია მონტესორი არის ექიმი, ქალბატონი ბრძანდებოდა, რომელიც იყო საკმაოდ მაღალ კვალიფიციური ექიმი და სწორედ მან შექმნა ეს უნიკალური მეთოდი. დღევანდელი განახლების კუთხითაც, რომელსაც ამერიკის პედიატრის აკადემია გვაწოდებს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, როგორც ჩემთვის ექიმისთვის და პედიატრისთვის არის ის განსაკუთრებული მნიშვნელოვანი დეტალი, რომ წიგნებთან ურთიერთობა იწყება 0-დან 12 თვის ასაკიდან და მე ძალიან მოკლედ შეიძლება ვთქვა, რომ ისე როგორც მაგალითად ვთქვა სამედიცინო კუთხით აუცილებელია, რომ ხა ბავშვს არ უნდა დავილოდოთ სარძევე ყველა კვილი ამოვიდეს, რომ ისი ჰიგიენური მოვლა დავიწყოთ, ასევე არ არის აუცილებელი და პირიქით სასურველია, რომ ვიდრე დაიწყებს მეტყველებას, მანამდე დავიწყოთ მისი წიგნთან ურთიერთობა, თუნდაც მიუცეთ მაშინ, როდესაც კითხვა არის ის ჯერ. ეს უნდა ვიცოდეთ. დიახ, დიახ და ჯერ მეტყველებაც არ დაუწყია, ესე რომ აღნიშნოთ. ამიტომ მნიშვნელოვანია აქ, თუ კი ჩვენ რა თქმა უნდა გავამახვილებთ ყურადღებას იმ მნიშვნელოვანის დეტალზე, რომ ბავშვმა წიგნის საშუალებით, სწორედ ეს იყოს კომუნიკაციის საშუალება მშობლის და ოჯახის წევრების, რომ მან აღიქვას გარესამყარო, შეძლოს მისი ფსიქომოტორული განვითარება, ემოციური სფეროს სწორად განვითარება და გარემოსთან ინტეგრირება და ამის ერთ-ერთი ხელშემწყობი იქნება წიგნი, რა თქმა უნდა ეს არის მნიშვნელოვანი. ის
ისე როგორც ფართომასშტაბიანი, ასევე ინკლუზიური წიგნების, მიწოდების კუთხით ბავშვების, როგორც ამას ვთქვათ, ისე ამერიკის პედიატრის აკადემია გვეუბნება და აქაც დაზიანებენ, რომ სწორედ ექიმის ჩართულობა, ანუ ექიმის მიერ მოწოდებული რეკომენდაციების, როგორც ამ შემთხვევაში, ბატონ მარიას შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, არის უნიშნელოვანესი. უნიშნელოვანია იმ კუთხით, რომ რამდენად, რა თქმა უნდა, სწორად ხდება ამ დეტალების მიწოდება და კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ უნიშნელოვანია რაც უფრო ადრე ასაკობრივი წნისთვის, მათთვის შესაბამისი დონის მიხედვით მოხდება წიგნების ფორმატი. თუ კი რა თქმა უნდა, სწორედ ის ასახავს ამ ასაკობრივ წელს, ეს არის 0-დან 12 თვე, 1-დან 3 წელი, 3-დან 5 წელი, განსაკუთრებული პერიოდი, როდესაც ვიდრე ბავშვი წავა ბაღში, სკოლაში და ასე შემდგომ, რა თქმა უნდა, ეს არის უნიშნელოვანესი, თუ კი ამ კუთხით პირველი დამხმარე იქნება. და ალბათ ჩვენ როგორც ჩობლებს გვეხმარება ბავშვის სწორი უნარების გამომუშავებაში, ხო, როგორც წიგნი, ისევე მეთოდი. ეხლა ჩვენ რა თქმა უნდა, ამ გადაცემის მიზანი არ არის მონტესორის მეთოდის გაცნობა, იმიტომ რომ დიდი თემაა და ეს ხალბატონი მთელი ცხოვრება მიუძღვნა ხალბატონმა. ამას და შემდეგ უკვე 50-იან წლების შემდეგ ნახევარი მსოფლიო ამ მეთოდს იცნობს და ბევრი მათგანი მუშაობს ამ მეთოდით. მინდა გითხრათ, ჩემი მაგალითად მესამე შვილი, ჩემმა მეუღლემ ამ მეთოდის გამოყენებით, მონტესორის მეთოდის გამოყენებით გაზარდა, უცოს დის, მოდი ასე ვთქვა. თქვენ როგორც ექიმი როგორ ფიქრობთ, თქვა რამდენად საინტერესოა ქართულ მენტალიტეტში, პასუხი გმებიც, მაგრამ მინდა რომ აისო ქართულ მენტალიტეტში, იმიტომ რომ იტალიელი ქალბატონი იყო, აი ამ სასწაული ასე დაარქვეს, მონტესორის სასწაული ქვია, აი ამ მეთოდის გაცნობას, რომ გაეცნონ ჩვენი მშობლები ამ მეთოდს. ალბათ ამ ეთახვებით ხო ბუნებრივ ხა წიგნით ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, რომ რა თქმა უნდა, როცა ადამიანი ყითხულობს დამოუკიდებლად, უკვე სხვა სამყაროშია, მაგრამ ბუნებრივია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ისეთ ასაკობრივ ჭილზე, როგორც არის 0-დან 3 წელი, ამ შემთხვევაში რამდენად სწორად ხდება მიტანა მშობლის მიერ, ანუ ოჯახის წევრის მიერ, ეს არის ყველაზე აქტუალური. ეხლა თუ ჩვენ ძირითად პრინციპს გავითვალისწინებთ, რომ მივცეთ ბავშვს თაგვმაც ბრძანა, რომ მივცემთ ბავშვს იმის საშუალებას, რომ თვითონ გააკეთოს დახმარებით, ერთი, მეორე, ეს მოხდეს ყველაფერი ძალდატანების გარეშე, ჰარმონიულმა გარემოში, ჰარმონიულად, ეხლა ეს არ უნდა იყოს მისთვის დამტვირთველი, პირიქით, ეს სახალისო უნდა იყოს და ხებულობდეს სიახლეს, რა თქმა უნდა, გარემოსთან ინტეგრირებას, ემოციური სწორი სფეროს ჩამოყალიბება ხდება ამ შემთხვევაში დახმარებით და სწორად, ეს ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს დადებითად მიწოდებული ბავშვისთვის და მხოლოდ კარგი შეიძლება შეასრულოს და მეორე მნიშვნელოვანი, მას უნდა კონდეს არჩევის საშუალება და ეს არჩევითობა ყოველთვის უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ორი სწორი, ორი დადებითი და ბავშვი ირჩევს, თქვა შესაძლებელია მიგვაწოდოს, რომ უნარსაც და უფლებასაც გვაძლევს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ბუნებრივია, რომ თავი არის, რომ რამდენად სწორად მივიტან ჩვენ ამ ინფორმაციას და მეორე, რომ 0-დან 3 წლიდან ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი, როცა უკვე უნდა დავიწყოთ ციკთან ურთიერთობას. ჩვენი საითეროდ რომ ამით ამოიწურა, იმედი მაქვს, რომ ჩვენ გავაღვიძეთ ინტერესი მონტესორის მეთოდის მიმართ, ვისაც საინტერესებს უბრალოდ მას შეუძლია გაიგოს ინტერნეტ საშუალებით, ვისაც უნდა რომ ბავშვი დამეგობრდეს ციკთან, ეს ნიშნავს იმას, რომ შეგვიძლია პალიტრელის გამოცემული ეს ციგნები შევიძინოთ ბიბლოსის მაღაზიებში, ბავშვები გაერთობიან, მშობელიც გაერთობა და ყველანი კარგად ფიქრობენ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მე ამით გემშვიდობით, ნახვამდის მომავალ შეხვედრაში.